გამარჯობათ, მე ვარ ანა რუთუნიანი, მე გაგაცნობ სამცხე-ჯავახეთის ამინდის პროგნოზს, რომელიც ერთი კვირის განმავლობაშია მოსალოდნელი. Синоптиკოსები ამ დღეებში თოვლს კვირდებიან, კვირის განმავლობაში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 8, მინიმალური კი 7 градуსი იქნება. Оршабац ახალციხეში უმეტესად მზიანი ამინდი იქნება. Დღისით ჰაერის ტემპერატურა 7 градусამდე გათბება, ღამით კი 0 градусამდე დაიწევს. Რაც შეეხება ამინდის გრძელვადიან პროგნოზს. Рублиани аминдия мосалодნელი სამშაბათ. Დღისით ჰაერის ტემპერატურა 6, ღამით კი 0 градуსი იქნება. Цვალებადი მოღრუბლულობა მოსალოდნელი 4 შაბათ. Დღისით ტემპერატურა იქნება 7, ხოლო ღამით 1 градусია მოსალოდნელი. Синоптикосები თოვლს კვირდებიან 5 შაბათ. Დღისით ჰაერის ტემპერატურა 8 градусამდე გათბება, ღამით კი 1 градуსი იქნება. Წვიმა მოსალოდნელი პარასკევს. Ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღისით 2, ღამით კი მინუს 2 градуსი იქნება. Рублиан амиц უნდა ველოდოთ შაბათს. Температура დღისით 2 градус იქნება, ღამით კი минус 1 градусამდე დაიწევს. Уналеко амиц უნდა ველოდოთ კვირას. Ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღისით 4, ღამით კი минус 7 градусია ნავარაუდევი. Ასეთ ამინდს პროგნოზირებენ ახალციხეში ერთი კვირის განმავლობაში. Მე გემშვიდობებით და გიტოვებთ ადიგენისა და ასპინძის ერთკვირიან პროგნოზს. Მომავალი კვირის ამინდს კი სხვა წამყვანი გაგაცნობთ. ნახვამდის.